ბრიუსელის 8 რეკომენდაციის შესასრულებლად ქართულ ოცნებას სულ უფრო ნაკლები დრო რჩება. მათი შეუსრულებლობისთვის მოსალოდნელი ზომები მკაცრია. ერთ-ერთი სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის შეჩერებაა. რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს რედაქტორის რიკარდ იოზვაკის ინფორმაციით, საქართველოს მოქალაქეებისთვის ამ შეზღუდვის დაწესებას ეწინააღმდეგება ევროკავშირის წევრი 8 სახელმწიფო იტალიის ხელმძღვანელობით. ევრობლოკში შემავალი ქვეყნების ეს ნაწილი მიიჩნევს, რომ ასეთი შეზღუდვა არაპროპორციული იქნება და საქართველოს მოსახლეობას დააზარალებს. ქართული ოცნების წარმომადგენელთა ნაწილი ამბობს, რომ ამ სახელმწიფოების მსგავსად ევროკავშირის ბევრად მეტი ქვეყანა ფიქრობს. რაც არის და მეტიც არის სინამდვილეში. თუმცა შეგნებულად არ ვასახელებთ ამ ქვეყნებს, ჩვენ გვაქვს ამისი ცუდი გამოცდილებაც, როდესაც რამდენიმე ქვეყნის დასახელების შემდგომ ის ზეწოლა, რაც განხორციელდა ამ ქვეყნების პოლიტიკოსებზე, იმისთვის რომ შეეცვალათ თავიანთი პოზიციები, ამიტომ ბუნებრივია ჩვენ ესე საჯაროდ, მით უმეტეს, როდესაც ეს პროცესიც არ არის საჯარო, სამიტის შეხვედრები არის დახურული, ფინალური შეხვედრები, ამიტომ ჩვენ არ ვასახელებთ, თუმცა დიახ, ზოგიერთმა მათმა ელჩმაც ჩვენ დაგვიდასტურა მათივე პოზიციები და ჩვენ რა თქმა უნდა მოხალულები ვართ, რომ არიან ქვეყნები, რომლებიც ჯანსაღად აფასებენ ამ პროცესს და არ სურთ ერთ ძალიან მარტივი რაღაც. ის საკითხი, რაც უნდა იყოს და არის ორმხრივი ინტერესის სფერო, არ იყოს გამოყენებული პოლიტიკური შანტაჟისთვის და პოლიტიკური манипуляციებისთვის. მეტი არ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით 21 ივლისს რუსთავი 2-ის ეთერში ისაუბრა პრემიერ-მინისტრმაც. ირაკლი ყობახიძემ ქართველი ხალხისთვის მინიჭებული პრივილეგიის ერთი მინუსი დაასახელა. მინუსი კი პრემიერის შეფასებით მიგრაციის წახალისებაა. ირაკლი ყობახიძის განცხადების შინაარსს იზიარებენ მისი თანაგუნდელებიც. სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის სიკეთეების საპირწონედ კი საზღვარგარეთ მომუშავე მოქალაქეებს გაორმაგებულ და გასამმაგებულ ეკონომიკას სთავაზობს. შეეხება იმას, თუ რა ვსთავაზობთ საქართველოს მოქალაქეებს, ვინც საზღვარგარეთ მუშაობენ, ეს არის გაორმაგებული და გასამმაგებული ეკონომიკა. 2012 წლის შემდგომ ქართული ეკონომიკა გასამმაგდა და ბოლო წლების მანძილზეც განსხვავებით იმ ქვეყნებისგან, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებისგან, სადაც ჩვენი თანამოქალაქეები მუშაობენ, ჩვენი ეკონომიკა იზრდება ორნიშნად ციფრით, ხოლო ევროპის საშუალო ეკონომიკური ზრდა 0.5%-თან არის მიახლოვებული. შესაბამისად, ვთავაზობთ იმას, რომ საკუთარ სამშობლოში მათ ექნებათ ყველანაირი ხელშეწყობა, რომ იშოვონ და იპოვონ ღირსეული სამუშაო და საკუთარი თავის რეალიზება მოახდინონ. ვიდრე ქართულ ოცნებაში საქართველოს ევროპელ პარტნიორებს ევრობიუროკრატებად მოიხსენიებენ, მათ ორმაგ სტანდარტებს შედანაშაულებენ და პარტიის მიერ მიღებულ კანონმდებლობას ეროვნულ ინტერესებთან შესაბამის უწოდებენ, განსხვავებულ ვითარებაზე საუბრობს ოპოზიცია. მათ მიაჩნიათ, რომ შეზღუდვები საქართველოს მოქალაქეებს არ უნდა შეეხოთ. ვაჭრობს უბრალოდ ოცნება საკუთარი ქვეყნით და ევროკავშირს ევაჭრება და ეუბნება, რომ მე ფინანსური სანქციები არ შემახო, მე და ჩემი ოჯახი, მე რა რომ კორუფციონერი ვარ, მე რა რომ ეს ფული კორუფციით და მოპარებით მაქვს ნაშოვნი, ჩემი ფული ოღონდაც გადარჩეს და ჩემი ოჯახის ფული ოღონდაც გადარჩეს და თუ გინდა საქართველოს დასაჯე და საქართველოს თითოეულ მოქალაქეს წაართვი უვიზო მიმოსვლის შესაძლებლობა. აი ამას აკეთებს ოცნება. უვიზო რეჟიმის შეჩერება იქნება უმძიმესი დარტყმა საქართველოს მოქალაქეებისთვის, მათი ეკონომიკური სტაბილურობისთვის, ჯანდაცვაზე, ხარისხიან ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობისთვის, ქართველი მეზღვაურებისთვის, რომელსაც აწოდის უვიზო რეჟიმი და საქართველოს პასპორტი უვიზო რეჟიმის პირობებში ანიჭებს პრიორიტეტს. სრული პასუხისმგებლობა იმ ეკონომიკურ ზიანზე, იმ რეალურ საფრთხეზე, რაც უდგას საქართველოს მოქალაქეებს და მოსახლეობას უვიზო რეჟიმის დაკარგვის პირობებში, ეკისრება ივანიშვილს, რომელმაც გადააყოლა ეს ქვეყანა მის პირად ინტერესებს. ყოფილ სახელისუფლებო პარტიას კი ქართული ოცნებისგან არ აქვს ევრორეკომენდაციების შესრულების მოლოდინი. ჩვენ არანაირი ილუზია არ გვაქვს, რომ ეს მოღალატეთა კრიმინალთა რუსული ბანდა რაიმეს გააკეთებს იმისათვის, რომ კიდევ ერთი ნაბიჯი არ გადადგას საქართველოს იზოლაციისკენ პუტინის გეგმის შესაბამისად. და ბუნებრივია, არაფერს არ გააკეთებენ და ქვეყანას თვითონ დაასანქცირებენ, რაც ძალიან სამწუხარო იქნება. ჩვენ მიუხედავად ამისა, მაინც არ ვკარგავთ იმედს, ვთხოვთ ჩვენს ევროკავშირელ მეგობრებს, რომ თუ სანქციების დაწესება, სანქციები უნდა დაწესდეს ამ მოღალატე ბიძინა ივანიშვილზე და მის მოღალატეთა კრიმინალთა ბანდის წევრებზე, მათი ოჯახის წევრებზე და არა რიგით ქართველებზე და რიგით ქართველებს შეუნარჩუნდებათ, ჩვენ იმედი გვაქვს, შეუნარჩუნდებათ ევროკავშირში უვიზოთ მიმოსვლის შესაძლებლობა.
გარდა ევროკავშირისა თბილისისთვის მორიგი გზავნილი აქვს ლონდონსაც. ევროპისა და ჩრდილოეთ ამერიკის საკითხებში გაერთიანებული სამეფოს სახელმწიფო მინისტრმა სტივენ დაუთმა განაცხადა, რომ გამოხატვის თავისუფლების და სამოქალაქო საზოგადოების მხარდასაჭერად განიხილავს ყველა ხელმისაწვდომ ვარიანტს. ლონდონი ქართულ ოცნებას მოუწოდებს ჩაერთოს ინკლუზიურ ეროვნულ დიალოგში საქართველოს მომავლის ყველა დაინტერესებულ მხარესთან. მმართველ პარტიას ევრორეკომენდაციების შესასრულებლად ვადა 31 აგვისტოს ჩათვლით აქვს. სწორედ ამ ვადამდე ქართულმა ოცნებამ უნდა გააუქმოს ბოლო დროს მიღებული არაერთი კანონი, რომელსაც კრიტიკოსები რეპრესიულს უწოდებენ. ასევე უზრუნველყოს და დაიცვას საქართველოს ყველა მოქალაქის ფუნდამენტური უფლებები.